ის უბრალოდ შეკვეთებს არიგებდა. 25 წლის კურიერი ბიჭის ერთი ჩვეულებრივი დღე. მაგრამ ერთმა შეჯახებამ მთელი მისი ცხოვრება ამოაყირავა. იქიდან მომავალი მანქანამ უცებ გადმოუხვია ჩემ გზაზე, ჩამიჭრა და ფიზიკურად საწარსულელი აღარ მქონდა, დავეჯახე უკანა კარებზე და გადავარდი უკან და დაცემის დროს დამიზნია და ხერხემალი. ლაშა გადარჩა, მაგრამ სიარულის შესაძლებლობა დაკარგა. დავუდგე ფეხზე და დავუბრუნდეთ ძველ ცხოვრებას, ამიტომაც გთხოვთ, თუ გექნებათ სურვილი ან საშუალება რომ დაგვეხმაროთ, თუნდაც გადაზიარებებით, ვიდეოებით, რომ ბევრმა ხალხმა ნახოს და ბევრმა გაიგოს ჩემს შესახებ და რა ვიცი, ღმერთის წყალობით ყველაფერი კარგად იქნება, მე ამის მჯერა. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.